საღამო მშვიდობისა მეგობრებო. 2720 ტირაჟის დაწყებას სულ რამოდენიმე წამი უკლია და ეს რამოდენიმე წამი მინდა გამოვიყენო იმისთვის, რომ გითხრათ, თბილისში და საქართველოში 19:45 წუთია და საქართველოს ეროვნული ლატარიის YouTube არხი ეთმობა სწორედაც რომ ლოტო 5 25, 25 არა, ავწიო ცოტა ზევით, ლოტო 5.35 ოქროს ბურთის მორიგ 2720 ტირაჟს მეგობრებო 253,000 ლარზე და ზემოთ არის 603 ლარია კიდე დამატებული ჯეკპოტი, რომელიც უნდა მოიგოთ თქვენ და 33,000 ლარზე მეტი მეორე კატეგორია, ასევე თქვენი მოსაგებია მეგობრებო. 3 2 1 დავიწყოთ აბა. ოქროს ბურთო გვინდა რომ ამოხვიდე, აი დღეს ასე გელაპარაკები, ძალიან გვინდა რომ ამოხვიდე და ჩამოგვიგორდე ხუთ ბურთში, რომელიღაცა მეექვსედ რომ იყო. თუ კიდე პირველივე ჩამოგორდი, ძალიან გაგვიხარდება, მეორე ჩამოგორდი, მესამე ჩამოგორდი, მთავარია ჩამოგორდე. მოკლედ დავიწყეთ 2720 ტირაჟი და ვნახოთ აბა დღეს რა ბურთებით გაგვახარებს, რა ბურთებით გაგახარებთ ლოტოტრონი. მოგორდა ცხრიანი, კი ბატონო, ცხრიანია პირველი ბურთი 2720 ტირაჟი. ცხრიანმა გახსნა იგი და ვნახოთ, ვაგრძელებთ, რაღა თქმა უნდა. ლოტო 5.35 ოქროს ბურთი ხუთიანით გრძელდება 2720 ტირაჟი, 9 და 5 არის. არის მეგობრებო, ორი ბურთი უკვე 9 და 5. ჯერ ციფრებში ვართ, ქვემოთ არის. ვნახოთ აბა სად წავა ზევით, წავა, წავიდა. ლოტო 5.25 ვთქვი დასაწყისში და აგერ ბატონო 25, აგერ ვარ, აგერ ვარ, აგერ და ჩამოგორდა 25-იც არის დღევანდელ კომბინაციაში მეგობრებო. აჰა! დიდება შენს გამოჩენას მეგობრებო, აი, ოქროს ბურთი ჩამოგორდა, რა მაგარია, ოქროს ბურთი ჩამოგორდა. ახლა უკვე ველოდებით კომბინაციის დარჩენილ ორ ბურთს, ვნახოთ ეს ბურთები რა იქნება და შემდეგ შედეგები. ოქროს ბურთიანი ტირაჟია დღეს 29, 29 არის შემდეგ, ვა, ცხრა, ხუთი, 25, ეხლა 29 და ველოდებით ბოლო ბურთს. ო, ბოშო, ჩვენ რო გვიყვარს 18 ჩამოგორდა 18. საკმაოდ ცხრა, ისა ცხელი ბურთებია მეგობრებო, თა ცხრიანი დაიწყო, მერე ცხრიანი და ისევ 18, ვა. ხო, ბოდიში, ცოტა გავერთე. მეგობრებო, რა ხდება ხოლმე? უნდა გადავიმეოროთ საბოლოო კომბინაცია და შემდეგ დაველოდოთ შედეგებს. აბა, წავიდა ერთად. ცხრა, ხუთი, 25, 29, 18 და ოქროს ბურთი. ოქროს ბურთი ეს იმის მანიშნებელია, რომ თუ ახლა რომელიმე თქვენდაგანის ბილეთში ეს ხუთივე ბურთი არის შემოხაზული, ცხრა, ხუთი, 25, 29 და 18, ჯეკპოტი 253,000 ლარი და კიდევ მეტი, 603 ლარით მეტი გათამაშდება მეგობრებო, მანამდე ლოტო.ჯი აუცილებლად. ხვალ პარასკევია, ორმაგი ლოტოს საღამო გვაქვს და შეგიძლიათ ონლაინ შეიძინოთ, რაღა თქმა უნდა, ორივე ლოტოს ბილეთები და თან ლოტო.ჯი-ზე უდიდესი გართობის სამყარო გელოდებათ. მოკლედ, რა ხდება ჩვენთან? 821 გამარჯვებული მეხუთე, მეოთხე კატეგორია და სამი თქვენთაგანი იყო ერთი ნაბიჯით ჯეკპოტთან, მაგრამ ვერა რაღაცა რომელიღაც ბურთი ამ სამ თქვენთაგანს არ მოეწონა, რომელიღაც თითო-თითო ბურთი და შესაბამისად სამ ნაწილად გაიყო მესამე კატეგორიის ფონდი. არა უშავს მეგობრებო, ხვალ კიდევ უფრო დიდი ჯეკპოტი გვექნება და იმედია რომ ოქროს ბურთი კიდევ გაგვახარებს არაერთხელ. კარგი ბიჭი ხარ დღეს და ხვალაც კარგი ბიჭი უნდა იყო. მოკლედ, ხვალ ორმაგი ლოტოს საღამო გელოდებათ და აბა თქვენ იცით, ორმაგი მოგება ხვალ ყველას.